Magisalul meu vitește mă megobrebom. Taro sarxis tumrebo, taro sarxis gamom cerebo. Ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი. Ერთმა ქალმა ლამის კინავა მცემა. Რატო გვატყუებთო, რომ ეს ტაროაო? Არ არის ტარო. Არ არის ტარო. Ვყვირი ვარ, არ არის ტარო ეს. Ეს არის პოკერის კარტი, ჩემო კარგებო, ეს არის პოკერის კარტი. Რომელზედაც შეიძლება ისევე მკითხაობა ასე ვთქვათ, ნუ საერთოდ არ მიყვარს რა. Ეს სიტყვა მკითხაობა არ მიყვარს. Კარტის წაკითხვა, აი ესე, მკითხაობა არა. Მე ვკითხულობ ტაროს. Იმიტომ რომ თითეული არკანი შეიცავს უნიკალურ ინფორმაციას და მე ამას ვკითხულობ, რაც ამოვა. Და მკითხაობა არ არის ეს. Ხო, ახლა თქვენთვის გაიშლება აი ეს პოკერის კარტი. Da, modit, ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში გავმართოთ მე და თქვენ, ტაროს არხზე. Ჩაიფიქრეთ თქვენი სურვილი, თუ გინდათ ერთი, თუ გინდათ რამდენიმე სურვილი და მე აქ გავშლი კარტს რამდენიმე ვარიანტად. Ეს სურვილები გადაანაწილეთ ამ ვარიანტებში და რა პასუხიც ამოვა, აი ეს იქნება თქვენი. Მოემზადეთ ჩემო კარგებო. Ნუ გააseriozulebt. Ეს არის თამაში და მეტი არაფერი. Ვიყოთ პოზიტიურები, ვიყოთ კეთილად განწყობილები ერთმანეთის მიმართ. Ნუ დავხოცავთ ერთმანეთს და ნუ გავლანძღავთ ერთმანეთს. Და მოდით. Დავიწყოთ. Ჩაიფიქრეთ ახლა რაც გინდათ თქვენ. Ჩაიფიქრეთ ერთი წამით აი ასე დავაყენებ ხო? Აი ასე. Აი ესე დავაკეთებ. Რამდენიმე ვარიანტად 1 2 3 აი ესე. Ცოტას ავწევ მობილუს. Აი ესე. Ნახეთ. Ესე იგი. Ვარიანტებად გაიშლება. Პირველი, მეორე, მესამე ვარიანტი. მეოთხე ვარიანტი. მეხუთე. მეექვსე. თქვენ ჩაიფიქრეთ. Აგრეთვე ჩაიწერეთ. Რომელ კარტზე არის რომელი სურვილი, ხო? Რომ არ დაგავიწყდეთ, არ აგერიოთ. Დაუშვათ, აი აქ არის თქვენ შეყვარებულზე, აქ თქვენ სამსახურზე, ხო? Აქ კიდე იმაზე, აქ ამაზე და ეს ყველაფერი ჩაიწერეთ, რომ არ აგერიოთ. Ხო, შეგვიძლია კიდე დავამატოთ. Აი მაგათაც ეს დავამატოთ. ესეც დავამატოთ. Ხედავთ? Ესე იგი, ერთდროულად 8 ვარიანტს გაეცემა პასუხი. Სხვადასხვა ვარიანტები. Თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი სურვილები. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ერთგვარი ტრანსცენდენტური თამაში ტაროს არხზე. Ვიცი რომ მოგწონთ თქვენ ესეთი გაშლები. ჩაიფიქრეთ, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება აქეთკენ თითეულ არკანზე. დავიწყოთ ხო? Ai magate da iac, vințac ceai picret. Apam na hoterti, rearcania. Acam o uite destrucțiului garti, destrucțiului energie. Raze de asta cu un picrop, cu un nici ana picri, gartme de energie, ce mu gargo. Ca i toalisinit, ca opt hildit, cu un energie. Ara vinda, ara peri, ar girst, cu un energie bis pasat. Dai mahsorat, cosmosi gazliat energie, e sari givehutis madli, romelic ganicept, sicoschlis unars, Da, amitom aravis armiset upleba rom tkven es energia tsagdglizot, tsagartvat, mogparot, mogtatsot. Eseti adamianebi arian energo vampirebi, es ukve vicit. Esets pirveli pasuxis, pirveli shekitqvis pasuxi. Shemdeg. Meore. Akats igives vitqodi.
ხმლების ხუთიანი, ანუ ყვავების ხუთიანი, აქაც ენერგიების მიტაცებას აქვს ადგილი. ჩუბი, უსიამოვნება, კამათი, დაშორება, ნუ რაღაც აი ესეთი ინფორმაცია. ვნახოთ აბა, ცოტა განვავრცოთ. განვავრცოთ, მოდით ესეც განვავრცოთ. აი აქ რო დესტრუქციული ენერგია მოვიდა, ვნახოთ აბა, საფიქრალი, ფიქრი, ფიქრები, რომელიც ენერგიას გართმევთ. აი ეს პირველი ვარიანტი, ვნახოთ რა ხდება. ვინ არის ის, ვინც გართმევთ ენერგიას? აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. მე მგონი ხედავთ, რომ ორი გული არის ამოტრიალებული, ხო ხედავთ? მარტო ერთი გულია სწორ პოზიციაში. ანუ ნახეთ რა ხდება ურთიერთობასთან დაკავშირებით, ვინც ჩაიფიქრეთ, ეს ურთიერთობა არის კითხვის ნიშნების ქვეშ. რომ აი როგორ არის იცით, აი მაგათად პროცენტულად რომ ვთქვათ, ეს ურთიერთობა არის უფრო დაშორების პირზე რა, აი დაშორების პირზე. ამიტომ როგორ უნდა მოიქცეთ, დაბა ვნახოთ თქვენგან, როგორ უნდა მოიქცეთ. შვიდიანის ხმლები ამოვიდა, მოკლედ დაძაბული სიტუაცია სერიოზულად. ისევ ხმლები, ისევ ყვავები. შვიდიანის ყვავები ესეც არის უსიამოვნებას, უსიამოვნო კონფლიქტური საუბარი. პიროვნება, ვისთანაც თქვენ გაქვთ აი ეს კონფლიქტი ან სიტუაცია, რომელიც შექმნა ამ პიროვნებამ, გართმევთ ენერგიას და იცით რა არის, თან კიდევ რაშია საქმე, რომ თქვენ ამ პიროვნებასთან უბრალოდ ვერ ამყარებთ კომუნიკაციას, არ ესმის იმას თქვენი, აი ამაშია საქმე. ეს არის უფრო ცუდი, არ ესმის თქვენი, სრული გაუგებრობაა თქვენ შორის. აი აქ, ამიტომ ნუ ნერვიულობთ, გაუშვით რა თქვენი ცხოვრებიდან, აი ასე ჯობს, გაუშვით. შემდეგი ვარიანტი, აი აქ ამის პასუხად განვავრცოთ. აქაც ჩანს კონფლიქტური სიტუაცია, ჩხუბი. ნახოთ აბა. ნახოთ. აჰა, ამოვიდა შეყვარებული მამაკაცი. კი ბატონო, შეყვარებული მამაკაცი, რომელიც თავის მხრივ უყვარს ბახუსი, სასმელი, რაღაც აი ესე, შეიძლება მოსაწევი, შეიძლება ნარკოტიკიც. ნუ ეს არ არის პატარა ასაკის ადამიანი, ეს არის უფრო 35 წელს გადაცილებული. ვნახოთ. დაპირისპირება ხდება, ორი მამაკაცი. ერთი აქედან შესაძლებელია იყოს თქვენი მეუღლე, მეორე უფრო საყვარლის სტატუსით მამაკაცი. რაღაც ორი მამაკაცია თქვენ ცხოვრებაში. მატერიალური კეთილდღეობა ჩანს, კი ბატონო, ეს უკვე ძალიან ისე შორს წავედით. კი. აი ეს საკითხი განერვიულებთ უფრო მეტად. ეს არის პირადი საკითხები. დანარჩენი, რაც შეეხება ფინანსურ საკითხებს, ნორმალურად ჩანს, დამაკმაყოფილებელია. მესამე ვარიანტი, აი აქ ვინ ჩაიფიქრეთ, აი აქ. ხო, სად ვართ? აი აქ ვინ ჩაიფიქრეთ, აი აქ. ნახოთ. აქ არის თქვენი იმედი, რაც გაქვთ თქვენი ჩაფიქრებული აი აქ ამ კარტში. აქ არის თქვენი იმედი, რომ ეს მოხდება აი ასე, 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 ასე და რომ მოხდება ყველაფერი ისე, როგორც თქვენ გინდათ. აბა ეხლა ვნახოთ, განვავრცოთ. რამდენად არის პერსპექტივა, რომ ასრულდეს ეს ყველაფერი ისე, როგორც გინდათ. კი ბატონო, თქვენი ჩანაფიქრი ასრულდება. ძალიან გაგაბედნიერებთ თქვენ ეს შეხვედრა. შეხვედრა არის, თუ რაღაცა სიტუაციაში მოხვდებით, შეიძლება საქმე იყოს ეს, მოკლედ ჰარმონიზირება, ჰარმონიულად იგრძნობთ თავს თქვენ. შეიძლება რომანტიკული ურთიერთობა იყოს, შეიძლება კარიერა, საქმიანობა და მოკლედ როგორც თევზი წყალში იგრძნობს თავს, აი ისე იქნებით თქვენც, ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი. შემდეგ გადავიდეთ აქეთ. ვინც აქ ჩაიფიქრეთ? აქ არის ოჯახი შექმნა,
Vedniriba, mengoni hedat, ho, nahit, guri acit leguli carti, amashe hedet, ojapishek na, tianista sebit, idi bedniriba, didik makopileba, ce hedet, atianie, poluze bolos, daba larganepsi, esare, oelaze magali carti. Aiese. Shemdek, ratmau da casrule bachant, venisurulebis. Shemdek, nahotaba. Akchan shehvedra. Vințac ceai picret, rat ceai picret, șehvedra, zaleng argi gasir neba, tu ganui hilat biradul tirtubas, tu ganui hilat cariera, sakmianubas, da business. Eseți argi argania, nu, așa, sakmianic za, romelit, zaleng argat, arimarteba, tkendrom ksurt, ai ise. Imit omrom nahet, zeda gulebi aris or poziția și marto kvedaris amutria lepuli. Ismit, anu ciarbops meti pozitivi, ai ak. Shemdek, kada vide taket. Ak chans gulis kali. Gulis dedopali. Isaris emoție bis dedopali, ho, emoție uli kalia. Romelits picrops, dardops, magra mai dedopalia, ho, esho, ceaulevrivi kalia, ar dedopalia, statusi misiari dedoploba. Modit nahota, ba, ramdinat, Bedinieria escalia, va vna hoderti șevegit hot. Vințac ceai picret, na hot, tkveni survili rogor chans, tkveni survili rogor chans, oh, rogor ghișlit escali hels, vinarises, ezgogo vinaris, ezgogo ararit magopilit avisit schovrebit da, alanerat stilops romai, tkveni șegișalot heli, na het, gurt stilops, pavi amovita, pavi. Chans, mant. Ai este. Nahit ai scali gishlit hels. Abav nahot erti. Rametu gauva am kals. Kentan. Rato shemogik dot samkarom ai scali. Ragatsas gas avlit. Ragatsis miti tebaunda samkaros kentwis. Ragatsis ertgari gakvetilia. Abam nahot. Nahit. Nahit. Halati, gorguloba, ce mugargo, amasuguret, tuzi, amutriale bulguli. Hedalt. Tkveni, ceana picri, tkveni șegit, amasan dacă și rebic, ceana sa siti. Vizedați tkven picropt. Is halatopt, tkven, orgulia, ეს იმ შემთხვევაში თუ ჩვენ განვიხილავთ პირად ურთიერთობას. ხოლო რაც შეეხება კარიერას, ბიზნეს საქმიანობას, ხო? აქ ჩანს თითქოს ვიღაცა პიროვნება ქალბატონი გიშლით ხელს. აი ამ წარმატებაში. ეს ქალბატონი, რომელიც არის თქვენი მეტოქე, შურიანი, შურიანი ადამიანი, შურიანი, რომელიც შურს თქვენი წარმატების. აი ესე. ასე რომ Asit kalbatons eridet. Kalbatoni romelsats partneri argavs. Kalbatoni romelits aris krivi. Kalbatoni romelits aris gankhorcinebuli. Da kalbatoni romelits khorobs marto. Romelits marto ibrzvis. Marto ibrzvis. Chota arikos gaghizianebulia. Da istilobs rom svas gaupuchos sakme. Kho, shemdeg erti gadarcha. Otrianis tasebi, gada sarevia. Survilis asruleba, ragat kmaunda, survilis asruleba imitoro. Otrianis tasebi, magopileba chansak. Magopileba. Otrianis tasebi, esaris komporti, datsuloba. Agretve sasiamono mireba. Stumbrebis, nu ragați tu în sahși, sa seamănă ahlobloba, sa survele adamiene bis care emoțva, stabiluroba, stabiluroba, natisauric avșirebi, ai pozitivul, mșfidobiani urtiertoba supevs, ojahși, natisauepși, da, elgan, ai sargani. Tkveni șegitva, amasandag avșirebit, mșfidobianet gadați deba tkveni ceana picri. Ai am cartis mehedit.
Modit შევეკითხოთ დამატებით. Ოთხიანის თასებს. Შვიდიანის მონეტები ამოვიდა. Შვიდიანის მონეტები აქ ჩანს სწორ პოზიციაში. Გამართლება ფინანსურ საკითხებში და სიხარული. Materialuri საკითხები, მოწესრიგებული. Ყველაფერი კარგად იქნება და აგრეთვე განვითარებადი, განვითარებადი ფინანსური კარიერული გზა. Აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია. Აი ჩემოკარგებო, სულ ესე, სულ ეს იყო. Რვა ვარიანტად გაიშალა ტარო, ერთგვარი ტრანსცენდენტური თამაში. Მიმდინარეობდა საჯარო გაშლა. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა რომ მიიღეთ მონაწილეობა აი ამ თამაშში. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწკაპეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Vimeureb 599 577 343. Damiriket WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Gamopcha romelime Telegram-ში. Kho. Damiriket, damimesijet, davtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensave shekitkhobze tkvenive chartulobit. Ai magalitat გაჩნი ახლა რა საკითხზე ვისაუბრებთ, ხო? მაგალითად, შეყვარებულებს თუ აინტერესებთ რაღაც თავის პარტნიორის საკითხი. Ავიღებ წითელ და შავ ბრილიანტებს, რომელიც პირდაპირ პასუხს იძლევა აი ამ ურთიერთობებზე. დავდებ შუაში. დაასვათ შეკითხვას, დაასახელებთ თემას, რომ აი ამაზე მინდა ვისაუბრო. Წასულია ჩემგან და მაინტერესებს მისი დაბრუნება, რას ფიქრობს, რა აქვს გულში, მისი ინტერესი რა იყო და ასე შემდეგ. Და შევეკითხებით ამ ყველაფერს დახს. Ამოვიღებ არგანიზა თქვენს თვალწინ გავშიფრა. Აი ასე მიმდინარეობს პერსონალურად აროს გაშლა. Შემოკარგება. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით დამშვიდებულები, გაფრთხილებულები და შეიარაღებულიც. Იმიტომ რომ თქვენ რომ დამშვიდებული იქნებით, უკვე გაძლიერებულიც იქნებით. Ასეთნაირად შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს კიდევ ერთხელ 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავშალოთ ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.